როგორც ხედავთ, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და დაუბრუნდით უკვე სამშაბათის ტრადიციული რუბრიკით უთხარი ანას, ანა სუბელიანი შემოგვიერთდა. მოგესალმები ანა, მივესალმები თქვენს სტუმრებს და ისმენთ საინტერესო თემით. მოგესალმებით თქვენს, მივესალმები მაყურებელს, სტუმრებსაც დიდი მადლობა მოსვლისთვის და ბარემ წარვადგენ. ჯანა ჯავახიშვილი და ზაზა ბიბულაშვილი იქნებიან დღეს ჩვენთან ერთად. და ვისაუბრებთ ბოროტების ბანალურობაზე. ეს არის ის თემა, რაზეც მთელი ამ კვირების განმავლობაში, მაშინ როდესაც ხედავთ იმ სისასტიკეს, რომლის წინაშეც დგას მთელი უკრაინელი ერი, სასტიკად უსწორდება პუტინი და მისი რეჟიმი უდანაშაულო ადამიანებს, ბავშვებს, ორსულებს, აი რაღაცა წარმოუდგენელ რაღაცას ხედავთ ყოველგვარი, აი ომის სტანდარტებიდან გადის ის, რასაც ხედავთ ჩვენ ყოველდღიურად. სულ მეფიქრება რაღაცა პარალელებზე ნაცისტურ გერმანიასთან და მათ მიერ მოწყობილ ჰოლოკოსტთან. როდესაც პირდაპირი გენოციდი მიდიოდა ებრაელი ადამიანების და ეს მოვლენები შეფასებული იქნა როგორც კაცობრიობის წინაშე ჩადენილი ყველაზე საზარელი დანაშაული. თუმცა ამ მოვლენების ეს ძალიან საინტერესო პერსპექტივა შემოგვთავაზა მაშინ ჰანა არენტმა, უდიდესმა ფილოსოფოსმა, რომელიც დაესწრო აიხმანის სასამართლო პროცესს და ამ პროცესის შემდეგ თქვა, რომ თურმე ბოროტება ძალიანაც ბანალურია ხშირ შემთხვევაში. თურმე არ აქვს ბოროტებას ისეთი სახე, როგორადაც წარმოგვიდგენია ჩვენი მსღაპრებიდან, მითებიდან, ლეგენდებიდან გამომდინარე, რითაც ვიზრდებით ბავშვობიდან. შესაძლებელია ადამიანი, რომელიც უდიდეს სისასტიკეს ჩადის, იყოს ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი, რომელთან ერთადაც დავსხდებოდით სუფრასთან, ვიმსჯელებდით, გავიზიარებდით ჩვენს ყოველდღიურობას, ჩვენ ნათესავი, მეგობარი, შეიძლება იყოს ესეთი ადამიანი, გამოიყურებოდეს ძალიან ჩვეულებრივ და მონაწილე იყოს უდიდესი სისასტიკის, რომლის წარმოდგენაც კი გვიჭირს. და ვხედავთ ახლა ამ დროის განმავლობაში, მათ შორის ტყვე ჩავარდნილი რუსები, რუსი ჯარისკაცები, როგორ ძალიან გულწრფელად გამოხატავენ, რომ არც კი ესმით რა დააშავეს, იმიტომ რომ უბრალოდ რაღაცა დავალება შეასრულეს. ამიტომ ეს რაღაცნაირად შემაშფოთებელი, შემაშინებელიც არის ჩემთვის, რომ ანუ ადამიანის ბუნება როგორი შეიძლება იყოს და როგორ შეიძლება თურმე თითოეული ადამიანი რაღაც გარემოებებში და შეიძლება კი, რომ თითოეული ადამიანი გარკვეულ გარემოებებში, თუ კი სისტემა მას ამისკენ უბიძგებს და აიძულებს, გახდეს აი ამ უდიდესი სისასტიკის თავადაც შემოქმედი და არა უბრალოდ მონაწილე. და მახსოვს ახლა შემიძლია რა გავიხსენო ზაზას გუშინ რომ დავურეკე და შევთავაზე ამ თემაზე საუბარი. პირველი რეაქცია იყო, რომ რა კარგია ამ თემაზე რომ საუბრობთ, იმიტომ რომ ამას წინადო პოლიციელებს ვესაუბრებოდი ძალიან ბევრს, ლექცია წამოგიტყობდი. მე პოლიციელებს ვფიქრობდი, ეხლა როდესაც ლაპარაკობდი, რომ რეალურად როდესაც დავალებას ასრულებ, შენც იზიარებ პასუხისმგებლობას და ხშირად ამ ქვეყანაში ჩვენთან გამიგია კომენტარი, რომ აი პოლიციელია და რა ქნას, როდესაც უკანონო დავალებას ასრულებს და აი ეგ მაინტერესებდა ზუსტად, რომ რა დონეზეა მათი დავალების შესრულებაც რეალურად რას ნიშნავს და რადონეზე იზიარებ პასუხს. თითქოს ადამიანურობისგან ვიცლებით საერთოდ და ეს პასუხისგებლობა საკუთარი თავისგან ჩვენთან გაგვაქვს. ან სისტემას ტოტალიტარული რეჟიმი გვაიძულებს ამისკენ. ხო, იმოდი ზაზა შენც დავიწყებ. რას ესაუბრებოდი პოლიციელებს და რადგან ამ თემაზე ესაუბრებოდი? ალბათ მთავარი მესიჯი ის იყო, რომ მათაც აქვთ გარკვეული პასუხისგებლობა იმ ყველაფერში, რასაც დავალების შესრულებას ეძახიან, მაგრამ სინამდვილეში დიდი თამაშის მონაწილეები ხდებიან და სად ხედავ მართლა თითოეული ინდივიდის, თითოეული საჯარო მოხელის, ჯარისკაცის, პოლიციელის როლს და პასუხისგებლობას ამ ყველაფერში? დიდი მადლობა დილამ შვიდობისა. მართლა ასე იყო, ესე იგი მე რომ ნახე საკუთარი დაკავების კადრები, რომ ვეუბნებიან პოლიციელებს, არ გცხვენია, არ გიტყვი დება როგორ შევი, იმ მომენტში მე თვითონ ვერ გავიგე პასუხი, რომელიც ერთ-ერთ მამადგანმა გამცა. მეუბნება რომ არაო. და ნუ ძალიან საქმიანად აგრძელებს მართლა აი ამ ბოროტი დავარების შესრულებას და მე მოუყევი რამდენიმე მადგანს უკვე ეგრეთ წოდებული მილგრემის ექსპერიმენტის თაობაზე. ახსენე შენ ნაცისტური გერმანია, ახსენე აიხმანის ცნობილი სასამართლო და ზუსტად ამ პერიოდში, აიხმანის სასამართლოს პერიოდში, 60-იან წლების დასაწყისში ამერიკაში, იელის უნივერსიტეტში დაიდგა ესეთი ექსპერიმენტი. ბოროტების საკვლევად რეალურად, ანუ აი როგორ უნდა ახსნათ აი ეს მასობრივ მასშტაბში მომხდარი ბოროტება და
ექსპერიმენტი ასეთ სახეს ატარებდა, რომ მოიწვევდი ერთ ადამიანს და ის იყო ვითომ მასწავლებელი და მეორე ადამიანი იჯდა მეორე ოთახში და ის იყო ვითომ მოსწავლე. ექსპერიმენტატორი ის მეორე ადამიანი იყო მსახიობი. ექსპერიმენტატორი ამ მასწავლებელს ვითომ მასწავლებელს ეუბნებოდა, რომ ხა დაუსვი კითხვა და მეორე ადამიანი თუ გასცემდა არასწორ პასუხს, მას ევალებოდა შოკის, ასე ვთქვათ, შოკ ელექტროშოკის ადმინისტრირება. და ნუ ეს ელექტროშოკი ყოველ შემდეგ ჯერზე ადიოდა უფრო და უფრო მაღალ ვოლტაჟზე. წინასწარი თეორია იყო, რომ ადამიანების მხოლოდ სინამდვილეში შოკი არ იყო, ეს იყო დადგმული, რომ ის ადამიანი მას ჯეროდათ, რომ ის ტანჯოს აყენებდნენ, ხო? და რა ხდებოდა, ესე იგი, წინასწარი თეორია იყო, რომ ადამიანების მხოლოდ 3% დააჭერდა ყველაზე მაღალ სასიკვდილო ვოლტაჟს, ანუ რეალურად სიკვდილზე გაწირავდა იმ მეორე ადამიანს, რომელიც მისივე გადმოსახედიდან ასევე ექსპერიმენტის მონაწილე იყო და არ ამსახიობი, ხო? შემაძრწუნებელმა რაოდენობა ადამიანების 65%-მა შეასრულა დავალება, ანუ რეალურად მოკლა სხვა ადამიანი მათი გადმოსახედიდან, მხოლოდ იმიტომ, რომ ის ფიქრობდა, რომ მე არა ვარ პასუხისგებელი. ვიღაც სხვა არის პასუხისგებელი. ანუ ადამიანის ბუნება შეიცავს იმ რაღაც კომპონენტს, რომელმაც შესაძლოა მას აი ესეთი რაღაც ჩაადენინოს. ანუ პირველადი დამნაშავე ამ სისტემის შემქმნელია საქართველოსი ივანიშვილი ასეთი. რუსეთში და დანარჩენ მსოფლიოში ალბათ პუტინია ასეთი, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს დანარჩენებს ათავისუფლებს პასუხისგებლობისგან. რომ გაუმარტივოს აი ეს ბანალური ბოროტების კეთება, რას აკეთებს ახლა პუტინი მაგალითად, აი შენც ახსენე, ხო, რუსებს რო იჭერენ, არ ესმით, რას აშავებენ და ზოგიერთ მათგანს, შეიძლება ბევრ მათგანს მართლა არ ესმის, იმიტომ რომ 20 წელია დავინახე, გულწრფელის დავინახე რა პოზიციაა. ანუ აი ამ პროპაგანდით საერთოდ რუსი ხო არასდროს არ ჩადის ბოროტებას, მისი გადმოსახედიდან, ხო, საქართველოში მან გახსოვთ რა ერქვა ვითომ სპეცოპერაციას, ანუ ომს. საქართველოს შემთხვევაში დაარქვეს პრინუჟდენიე კმირო, ანუ ჩვენ გვაიძულეს რომ შვიდობაზე დათანხმებულიყავით. ავღანეთში რო შეიჭრენ და ავღანეთს არ ბევდნენ, ის იყო საერთაშორისო ვალი, ინტერნაციონალი დოლი. და ამისთვის ქმნის მტრის ხატებს ყოველთვის. და ამ შემთხვევაში უკრაინელი ერი არ მოსტამტრის. ნეონაციები არიან და ჩვენ უბრალოდ იძულებული ვართ რომ გავათავისუფლოთ, ხო? მეტის ხო ერი გაათავისუფლო ამ ნეონაციებისგან და იქ საერთოდ ეს უკვე აი ამ ჩარჩოში უკვე სიმართლეც კი ძალიან ბუნდოვანი ხდება და მაგიტომაც არის რომ პროპაგანდა ეს ეფექტი რად მუშაობს, იმდენად ხშირად გეუბნებიან ტყუილს, რომ მე თითქოს აღარც აქვს მნიშვნელობა, რომ ეს არის ვირტუალური რეალობა იქნება, ანუ რუსებს ჯერათ და დიდწილად მათ ჯერათ ამისი, და ზუსტად ამიტომ ამბობდით რამდენიმე დღის წინ, რომ აი რა ვიცი, პუტინი რომ მოკლას დასავლეთ, მოკვე ამაზეც წავიდა საუბარი, ხო, რომ ეს ერთი კაცი გააგორეთ რა გახდა. ხო, შეიძლება ეს არის გასამოსავლად. შეიძლება შეოფარავად ლაპარაკობს დასავლეთი ამბობს. კი, ეს რომც მოხდეს, სამწუხაროდ ისეთ რეალობა გვაქვს, რომ ამ სახელმწიფოს, ამ ფორმაციის რუსეთს ეს არ უშველის. ამ რუსეთს ჭირდება ბოლომდე დაშლა. ამ რუსეთს ჭირდება ის, რომ დამოუკიდებლობა მოიპოვოს მისმა იმ ნაწილებმა, რომლებიც სხვა სახელმწიფოები იყვნენ ადრე. ანუ რეალურად ბოლომდე დაიშალოს. აი რაც გერმანიას მოუვიდა იმ ბოროტების პასუხად, რომელიც მან ჩაიდინა მეორე მსოფლიო ომში, დაახლოებით ანალოგიური. მე მაქვს ერთი კითხვა ქალბატონ ჯანასთან, როგორც ფსიქოლოგთან, გუშინ როდესაც გავიარეთ ეს თემა, რომ ბოროტების ბანალურობაზე უნდა გველაპარაკა, დღეს გამახსენდა და ამ თემაზე ვფიქრობდი, მე გამახსენდა რუსი მწერლის ანდრეი პლატონოვის ნაწარმოები კაცები, არა, მზის ზეში მდგომები, თვორსდები ესე ქვია. ზუსტად ვერ ვხსენებს ახალ, სადაც პერსონაჟი მეცნიერი მუშაობს ქიმიურ იარაღზე, რომ კაცობრიობა გაანადგუროს. და მთელი ტექსტი, ესე იგი, გვიჩნდება კითხვა, რომ რა უნდა ამ ადამიანს, აი რას გვერჩის, რა არის მისი მიზანი, ან რატო აკეთებს ამას და ტექსტის ბოლოში, ესე იგი, ვიგებთ, რომ ეს ადამიანი ახალგაზრდობაში უბრალოდ შეყვარებულმა მიატოვა. და ეს ტრავმა გახდა რაღაცნაირად ტრიგერი იმისათვის, რომ ამხელა ბოროტება დაეგეგმა და კაცობრიობა გაენადგურებინა. და აი ადამიანური ტრავმები რამდენად შეიძლება, ტრავმებმა რამდენად შეიძლება იქონიოს ზეგავლენა ეს სისტემური ურჩხულის შექმნასა და ჩამოყალიბებაში. აი პუტინი მარხდებოდა და ქიმიური არაღი. ტირანი როგორ იქნება, ეს კიდე ცალკე კითხვაა და მეორე კითხვა ალბათ ჭანჭიკი როგორ ხდებით ამ ტირანის ხელში? კი, ნამდვილად. ხო, კაი კითხვაა, ძალიან ისეთ ფსიქოლოგიურია, მსუყეა. საქმე იმაშია, რომ ეს ძალიან არაერთმნიშვნელოვანია. ერთ ტრავმა ვთქვათ ურჩხულად აღწევს, მეორეს ტრავმა ზრდის პიროვნულად და ისეთ რაღაცებს გააკეთებინებს, რაც კაცობრიობას ბევრამეს შესწენს. ნებისმიერი, ვთქვათ, ჩვენი გამოცდილება გადის ჩვენი პიროვნების პრიზმაში. მაგალითად, აი ხა ცოტა საცილო მაგალითია, მაგრამ ორი ჩემი ახლო მეგობრის ბებიას
Чем вообще больше дай марта склероз сосать свой захит, хо? იქნება ხო? ამიტომ რასაკვირველია მუშაობს ჩვენი გამოცდილებები, ბავშვების გამოცდილებები, ბავშვების გამოცდილებები, მაგრამ როგორ ელფერს მიიღებს ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული. აი ახლა მაგალითად მოგეთ ახალ წავა. აი ჭანჭეკის თემაში რომ გადავიდეთ ისევ, რაც ყველაზე უფრო შემაშფოთებელია, იმიტომ რომ ერთია თქვა ესეთი სახის მქონე ბოროტება და მეორე არის კიდე სიბრიყვე, რომელიც შეიძლება კიდე უფრო დამაზიანებული იყოს კონფორმიზმი, არ ვიცი, საკუთარი აზრის არ ქონა, პოზიციის არ ქონა და აქედან გამომდინარე, რომ ასევე ხდები ამ ბოროტების ნაწილი შემოქმედი. აი ეს როგორ მუშაობს და რა შეიძლება იყოს ამის დასწვევა, იმ როგორ შეიძლება ესეთები არ გავხდეთ ადამიანები? ჩვენ თან ყველაფერი თვალსაჩინოთ არის, ნანახი ყავს ადამიანი, რომელიც ტიროდა იმის გამო, რომ გარკვეული ფილმი გადიოდა, ჩვენ ახლა ვიცეკვებთ და ჩვენ ვიცეკვებთ. ტიროდა, იმიტომ რომ გაბრიყვებული იყო ეკლესიიდან ხონდა სიგნალი, რომ ეს არის ტრაგედია, გართმევს, წაგართვეს ქართველობა და ესე იგი ტრაგედიაში იყო, ისე რომ ავთენტურად ტიროდა ის კერა, რომ თამაშობდა რაღაცას. მართლა ეგონა რომ საშინება ხდება, ეს როდესაც გვაკლია კრიტიკული აზროვნება და სხვა ხანა არენტიც ამბობს, რომ აი კრიტიკული აზროვნება არ უნდა დაიკარგოს, თორემ ფაქტიურად მე ხდება რაც ხდება, ხო? მეორე არის უპასუხისგებლობა, რაზეც დაზალაპარაკობდა, იმიტომ რომ მაკოგომურს გახარია სარუსურია, ან ივანიშო სარუსურია, ან რა ვიცი ვინ იყო მაშინ ზაქარია ქუცნაშვილი თავის თავით, არუსურია მას, ხო? კონკრეტულმა მუშაკმა ეს რომ რომელიც უფრაზე ზის და სამშობლოს და მანდილოსნების სადღეგრძელოს. ხო, და მე განუმ კიცდა ეს ქცევა, იმიტომ არ დაისაჯა პასუხისგებლობა არა იყო, ხო? აი მანდ უკვე ეს მორალური გასადავება ხდება ადამიანის. მე უკვე მორალურად გასადავებულია ეს ადამიანი, რა უნდა გააკეთოს, რა უნდა შეძინოს მან ქვეყანას, როცა აი ესეთი რამე ჩაიდინა და პასუხი არ აგო. თუ შეიძლება გამოეხმაურები, ანამ თქვა ეხა ორჯერ გაიმეორე, ჩვეულებრივია ეს ადამიანი ბოროტება, შეიძლება სუფრაზე ზის, კარგი მეზობელია, კარგ სადღეგრძელოს ამბობს, ძალიან თბილია, კაი მოკითხვა იცის. ესეთ მაგალითს ვიყენებთ ხოლმე ხანდახან, როდესაც საუბრობთ ამა თუ იმ თემაზე, კრიტიკული აზროვნებისას ლექციები როცა გვაქვს, ხო? აზროვნების თემაზე ლექციები როგ გვაქვს? ვიხსენებ 2012 წელს ბოლოს ოცნებამ რომ გამოუშვა ციხეებიდან ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრები, შეადგინეს 220 კაციანი სია, მათ დიდი ნაწილი იყვნენ რაც კვლელები, ჯაშუშები, ტერორისტები, რუსეთის FSB-ს აგენტები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მათგანი გამოვიდა ციხიდან, წინ შეხვდა მოზეიმე ჟურნალისტების ზღვა, მრავალი მიკროფონი და არის ისეთი ხორხოცი. სრულიად რომანტიზებული იყო თან ეს ყველაფერი და თეატრულკენის მიერ გასა. ხადია და ეს კაცი გამოვიდა და ამბობს რომ მეკითხება რაზე იჯექითო რუსეთის აგენტობაზეო და ატყდა აქ სიცილი ხორხოცი და ამან თქვა რომ გავარ ახლა მე რუსეთის აგენტსო და ნუ ხადია ყველამ ძალიან იმხიარულა და ამ კადრზე ვაჩერებ ხოლმე და ვეკითხები. კარგი, ნუ ახლა ეს ნაღდათ არ გავს რუსეთის აგენტს და მოდი ამიწერეთ, აბა როგორი არის ეს? როგორი იქნება? ტიპი რომელზეც იყურა, აი ეს ნაღდათ გავს. ხო, ანუ და ამ მომენტში იწებენ ფიქსო, ნუ პრინციპში მართალია. ხმული, ხანჭლი თუ ფიქსერზე წუმრები თუნდა. ხო, რაღაც შავთეთრი კადრები უნდა იყოს, რაღაცნაირი ესეთი მუსიკა, რომელიც ეჩვშე გატანინებს, რომ ეს ცუდი ტიპი ხო არ არის. არა, ჩვეულებრივია, ბანალურია, აი როგორც შენ თქვი, აგენტიც, ბოროტიც, შემსრულებელიც და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არავის პასუხისგებლობა არ დავივიწყო. ცხადია, მთავარი პასუხისგებელი არის ანუ რა ვიცი, პატაატა ზაქარეიშვილმაც თქვა, თემა პირიქით თქვა, გახსოვთ? რა, პუტინი რატო ამტერიო კაცო? ანუ ტანკში დაჯდა და შემოვიდაო. არა, რა თქმა უნდა, პუტინი არ დაჯდა, ვიღაც სხვა დაჯდა, მაგრამ ანუ ის ამ გადაიაზრა, მე მგონი ეგ ყველაფერი. ხან არენტის ამ პოზიციასაც, როდესაც მან ბოროტების ბანალურობა უწოდა ამ მოვლენას, ძალიან დიდი კრიტიკა მოყვა, რომ თითქოს ის მართლა აუფერულებდა თითოეული ადამიანის პასუხისგებლობას ამ ნაწილში და თითქოს ამბობდა, რომ ნუ ეხლა რაღაცა სისტემა თუ კარხობს. ასე არ არის, რა თქმა უნდა. ანუ თითოეული ადამიანი მაინც თავისი განსჯის ფარგლებში მოქმედებს, თუნდაც ძალიან მცირე იყოს იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ახერხებს და ახერხებს. ანუ მეორე ასე ციგნი არსებობს, Hitler's willing executioners. ანუ იქ საუბარი იყო დამავიწყლავის ავტორობით არის ეს ციგნი. საუბარი იმაზეა, რომ რაც არ უნდა დიდი ბოროტება ყოფილიყო ეს ნაცისტური ელიტა, ამ ნაცისტურ ელიტას ყავდა
ათობით მილიონი შეგნებული ცივილიზებული ერის წარმომადგენლები, რომლებიც ახორციელებდნენ იმ ბოროტებას. და იგივეს ხედავთ ახლა რუსეთში. აქაც შეიძლება პარალელის ორი კითხვა მაქვს. შეიძლება პირველი კითხვა მაქვს ასეთი, აი ახლა ჩემთვის განსაკუთრებით მტკივნეული იყო თუნდაც ის კვლევა, რომელიც აჩვენებს, რომ რუსეთში უმრავლესობა დაახლოებით 57% ემხრობა ამ ინტერვენციას და ომს და იმის იქით, როდესაც ნახე ინსტაგრამზე, ამაზე კი ბევრი ვიცინეთ ყველა Facebook-ზე, მაგრამ როდესაც ნახე ინსტაგრამზე რუსეთში ლოკალური ინფლუენსერები ეგრეთ წოდებული, რომლებიც მართლა იდგნენ და გულწრფელად ტიროდნენ და მოთქვამდნენ იმაზე, რომ ინსტაგრამი აღარ ექნებოდათ ამ ადამიანებს და ამ ადამიანების კომენტარი იყო, არ გვაქვს ნანახი იმაზე, რომ ბავშვებს კლავენ და საავადმყოფოებს ბომბავენ, მაგრამ ამათვის ის, რომ ინსტაგრამი არ ექნებათ, ამ ბავმა გაანადგურა. აი მან ფიქრობდი, რომ აი რა ეტაპზე, ანუ მე მესმის, რომ აი ჩემი თაობის წარმომადგენლები რუსეთში, მეც არაფერს არ მოსწრებიან პუტინის გარდა უკვე და სხვა არაფერი არ აქვს ნანახი, მაგრამ აი როგორ ხდება ასეთი სრულფასოვანი, არ ვიცი, დაზომბება და ვარქვა ადამიანის თუ აი ტვინის გამორიცხვა და აი როგორ შეიძლება რომ რაღაც ეტაპზე აქედან გამოხვიდე, იმიტომ რომ ეს ალბათ ურთულესი პროცესია და მართლა მარტო პუტინის სიკვდილი. მგონი ორუელის საშრამებს კარგად გვახსენდება. ხო, ეს ძალიან კაი შეკითხვა არის ტვინის გამორიცხვაზე, იმიტომ რომ ნამდვილად მიმდინარეობს აი ფსიქოლოგიად შეიძლება გაანალიზება, კლასიკა არის, აი ქრესტომატიულია და ხო წერტ სტატიას კიდევაც ერთ ამერიკელ მეცნიერთან ერთად, ვისაც ეკუთვნის ეს თეორია. მოკლედ, ამას ქვია რჩეული ტრავმა და რჩეული დიდება, რომელსაც პათოლოგიური, ეგრეთ წოდებული დესტრუქციული ან პათოლოგიური ლიდერი იყენებს იმისთვის, რომ მოსახლეობა გამოაშტეროს. ანუ რა შვება, ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბებაზე მუშაობს, მაგრამ ამ ნაციონალური იდენტობის ჩამოსაყალიბებლად ქვითკირად იყენებს რჩეულ ტრავმას. აი რაზეც აი თქვენ ბრძანდეთ, რომ შეიძლება ტრავმამ ავთვისებიანი გავლენა მოახდინოს, შეიძლება თუმას პათოლოგიური ლიდერი იყენებს ავთვისებიანი პროცესების ჩასართავად. აი ხო 2005 წელს იმისათვის, რომ ქრონიკულად ეს კაცი გამეცადინებულია ძალაუფლების შენარჩუნებაზე, ხო, ომები, ტერორისტული აქტები, დრასაც შვება ყველაფერი, ხო, 2005 წელს გამოაცხადა, რომ საბჭოთა კავშირის დაგრება იყო უდიდესი გეოპოლიტიკური კატასტროფა მეოცე საუკუნის ყველაზე დიდი და რითი გაამართლა ეს თეზა? იმიტომ გამართლა, რომ 25 მილიონი რუსი იყო ქვეყნის გარეთ და ერთ დილას გაიღვიძეს და აღარ იყვნენ თავის სამშობლოში. დაიძინა სამშობლოში, აღარ არიან თავის სამშობლოში. ეს არის უდიდესი ტრაგედია რუსი ერის. აი ამ, ასე ვთქვათ, თეზით 2012 წელს უკვე რას შევა პუტინი? ცვლის ისტორიის სახელმძღვანელოებს. იმას გამოაქვს, ესე იგი, რეზოლუცია. აი ინსტაგრამის, ხო, რეზოლუცია და გამოსცემს. რომელსაც ისაუბრს, რომ უნდა იყოს ერთიანი ჩარჩო ისტორიის სახელმძღვანელოებს და აბსოლუტურად იცლება, იმუშავეს 2016 წლისთვის უკვე მზათარი ახალი ისტორიის სახელმძღვანელო, მაგრამ მუშაობა, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით დაიწყო უფრო ადრე სკოლებში, ანუ აი პროპაგანდა. მოკლედ, მეორე რასაც შევა ამ წლებში პუტინი პათოლოგიურ პროცესს, ეს არის ეგრეთ წოდებული რჩეული დიდება, რომ გახდეს შენ ეროვნული იდენტობის ნაწილი რუსის და ირჩევს მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებას, იმიტომ რომ სხვა დიდება არაფერი არ განოცდიათ მაგაც, ხო, აწლეულებია, ასწლეულებია, ხო. მოკლედ, რუსი, ეხა თანამედროვე რუსი დარდობს ტკივა ის, რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა, აი ასე არის ფაქტიურად პროპაგანდიზებული და პროპაგანდებული და ამაყობს იმით, რომ მეორე მსოფლიო ომში სხვა არაფერით. მეორე მსოფლიო ომში რომ გაიმარჯვებს, რასაც შემოიერთებს, მით უფრო თავისი იდენტობის აღდგენას. ნაციონალური იდენტობის ნაწილია და ის პროცესები, რომელთაც ამას მიაღწია, მოკლევადაში საკმაოდ, იმიტომ რომ ჩეული ტრავმა რომ ჩამოყალიბდა ზოგჯერ ისინი გჭირდება, რა ქვია, თაობები. ამას რომ მიაღწია, ფაქტიურად იმითი, რომ აი საბავშვო ბაღის საიტზე რომ შეხვიდეთ, რუსული საბავშვო ბაღი, რომელიმე იმ დღეს ამ სტატიაზე მუშაობდი, რანდომულად შევდიოდი რა, არის ფურცელი, რომ უნდა ველაპარაკოთ მშობლებისთვის, ბავშვებს, სკოლამდელი ასაკის ბავშვებს ომზე, მეორე მსოფლიო ომზე. ანა ამ მოვლენებზეც კი არ ვიცი ნახე თუ რა ბოდიში გაწყვეტინე, ბოსპისის ბავშვები, რომელიც გამოიყვანეს და ეს ზეტი და ხო დააწერინეს. ანუ აი რაღაცა ისეთი სისტემი უნივერსიტეტის სტუდენტები. ის თქვა, რასაც შვებოდა მთელი ეს წლები, ეს ახალი საიტები არ არის. იქ არის ბავშვებისთვის მულტიპლიკაციური ნახატები ომზე, სანიტრებზე, დაჭრილებზე, ტანკებზე, ყველაფერი სიყვარულით, რომ აი ეს არის სინამდვილე. და ამან თქვა,
ზოგიად ეგრეთ წოდებული დროის კოლაფსი ხვია ამას ფსიქოლოგიაში. აი ხა რუსეთში იყო დროის კოლაფსი მთელი უკანასკნელი ათწლეული. ცხოვრობდნენ მეორე მსოფლიო ომის სინამდვილეში. ანუ დებატები იყო, ბავშვების ორგანიზაციები იქნებოდა, სადაც იუნის ლიდაპიტები იკვლევდნენ, თქვათ, აი ბრძოლაში როგორ გაიმარჯვა, იმან როგორ წააგო. ანუ მოდაში შემოვიდა მილიტარული ტანსაცმელი გახსნეს ბავშვების მაგალითად 3-4 წლის წინათ უკვე ფსიქოლოგიურად ძალიან პროგნოზირებადი იყო, რომ ომი იქნებოდა. უკვე აბსოლუტურად მომზადებული იყო ნიადაგი. მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე მაინც რა როლი აკისრია ინდივიდს საერთო კოლექტიური განუკითხავების? აი და მაგალითს მოვიყვან, თქვა გუშინ ნახეთ, როდესაც ერთ-ერთი ჟურნალისტი ძალიან ცნობილი წამყვანია, ხო, ამავდროულად შევარდა ეთერში დიდი პლაკატი და მანამდე კიდე მიმართვა ჩაუწერია, თუმცა ეხა ამ ადამიანს ვერ პოულობენ თურმე. ასე რომ ესეც სულ უნდა გახსოვდეს რა დოზის გმირობასთან არის დაკავშირებული თქვა ჩვენ შედარებით დიდი ფევრად უძიმე სიტუაცია. ახერხებენ ადამიანებს. მაგრამ მაინც ახერხებენ რაღაცნაირად არიან ადამიანები. შეიძლება ინტელექტი არის აქ კიდე წამყვანი, ემოციური ინტელექტიც კიდევ დამატებით ინფორმაციაზე წვდომა და რაღაცა ეს პიროვნული სიძლიერე რის ხარჯზე ადამიანები ახერხებენ და ღირსების ხარეს დადგენენ, ხო? ხო, იმიტომ რომ არჩევანის დრო არის. ეხლა აი თქვა რო მკითხო თქვა რა დრო არის მსოფლიოში. ეხლა არის არჩევანის დრო. რა უნდა გააკეთო? ადამიანური არჩევანი, მორალური არჩევანი, ზნეობრივი არჩევანის დრო არის, ხო? და აკეთებენ, ხო? ხედავთ ეხლა დასავლეთ, თუმცა აი სუ ნახევარ ზომების დაბერტილება მაქვს, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან კიდე, რომ ძალიან სერიოზული საფრთხეა მაგათვისაც. სუ ასოციაცია რაც მაქვს, რომ გონიათ, რომ აი ის ჩიტო-ჩიტოჩიო რა ბატონო მე, რომ აი ორი ბატონი რომ გადაუდგონ სადაც უკრაინა საქართველოს, რომ ის მორჩება და ბევრი გადაუგდეს უკვე და ამან არ უშველა, ხო? არ უშველა. ერთი კითხვა მაქვს კიდე თუ შეიძლება. მაინტერესებს აი ასეთი დიდი კატასტროფის და ტრაგედიის შემდეგ რა კოლექტიურ პასუხისმგებლობას იზიარებს უკვე იმ ქვეყნის თითოეული მოქალაქე და ამ შემთხვევაში ნაცისტური გერმანია ბევრჯერ უახსენეთ და რის შემდეგაც რეალურად ამ ქვეყნის ყველა მოქალაქემ ეს კოლექტიური პასუხისმგებლობა გაიზიარა და დღემდე რაღაცნაირ პოზიციაში არიან. და რადგან შეიძლება ეს კოლექტიური პასუხისმგებლობის საკითხი დავაყენოთ ისე, რომ მართლა ჩვენც არ გამოგვივიდეს ერთადავებს გავსოთ მათ და რაღაცა ადამიანი და რა ანუ პროგნოზები როგორ წარმოგიდგენიათ, რომ უფრო რა შეიძლება ველოდოთ ამ ადამიანების პროტესტს უპირიქით? პირველ რიგში სანამ კოლექტიურ პასუხისმგებლობამდე მივალთ, აი ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას დაუბრუნდები თუ შეიძლება, აი ტრავმა ახსენა ბექამ და ჯერა რომ როგორც ქალბატონმა ჯანამ აღნიშნა, ყოველას განსხვავებული რეაქცია აქვს. ხა ბებიების ალცჰაიმერის მაგალითი ოდნავ განსხვავებული იყო, იმიტომ რომ ალცჰაიმერზე რეაქცია არ არის შენი არჩევანი, მაგრამ ყველა ადამიანს აქვს საბოლოო ჯამში არჩევანის თავისუფლება. ყველა ანუ შეუძლებელია მაგალითად ადამიანი რომელიც რა ვიცი ივანიშვილის რეზიდენციასთან ვიღაცას იჭერს, იმიტომ რომ ის დგას უკრაინის დროშით, შეუძლებელია ხა ის ადამიანი ვერ ხვდებოდეს, რომ უბრალოდ არის თავად არარაობა ამ შემთხვევაში და შადის ბოროტებას, ემსახურება ვიღაც ტიპს, რომელიც ჩვენი ქვეყნის მტერია, ამას სხვა სახელი არ ქვია, ხო? შეუძლებელია. ის არის ამოფარებული რას? ამოფარებული იმას, რომ აქვს ძმა გავა დრო და სუფრაზე იტყვის, რომ რო იყო ეგეთი რა. და მე კიდე რამეს მოახსენება ხოლმე ცისფერი მთებიდან ის მალიარი რო შემოდის და მე პატარა კაცი ვარ, ასაც ჩამძახებენ იმას ამოწმებს. კი ბატონო, ხო და ჩვენი ამოცანა, ჩემი აზრით, საზოგადოების ამოცანა უნდა იყოს, რომ ყველა მათგანში მინიმუმ დისკომფორტი შევქმნათ კითხვების დასმით, სინდისის გაღვიძებით და მორალური უპირატესობის მოპოვებით და შენარჩუნებით. რა მოპოვებაც არ უნდა, ამას უბრალოდ უნდა იმის თქმარაც ისედაც აშკარაა. რაც შეეხება კოლექტიურ პასუხისმგებლობას, ახლა ზოგადად არ მჯერა ამ ცნების, მაგრამ ხო, მაგრამ აი რა ვიცი, კასპაროვის ეთერი იყო, რომელიც გუშინ თუ გუშინ წინ ნახე, რომელიც ზუსტად ამ ინსტაგრამებზე ეუბნება რუსებს, რუს წამყვანებს, რომ რა გინდა თუ გენაცვალება 20 წელიათ 22 წელი ამ ბოროტებას რო ირჩევთო, მერე მშვიდად რო ხართო და ითმენთო და ომებში დადიხართ, ჩეჩნებს ხოცავთ, ნორდოსში ხოცავთ, ბესლან, თქვენ ხართ პასუხისგებელი ამ ყველაფერზე? გი ჩვენც ვართ პასუხისგებელი ივანიშვილზე. გვინდა კი ჩვენ ვიბრძვით, ვიღაც ემსახურება, მაგრამ რაღაც დოზით ჩვენც ვართ პასუხისგებელი უკრაინელებზე. არ ცხადია. ანუ არ ჩვენ არც ერთი არ ვიღებთ, მაგრამ რაღაც ნაკლები დოზით ვართ, ხო? ანუ მე არ ვიცი. მე შეიძლება სადღაც რომელიღაცა ქვეყანაში მართლა უკრაინაში რო ჩავედი, შეიძლება მეც მომიწეს ბოდიშის მოხდა ჩემი თავების გამო. ვიხდით გვიწევს მართლა. გვიწევს. გვიწევსო დავასრულოთ ასევე, თუ რამე ბოლო რეპლიკა ხარ გინდოდა ჯანა თუ არა და არჩევანის დროა. არჩევანის დროა, თავარი და მნიშვნელოვანი მესიჯი ეს არის. ძალიან დიდი მადლობა.